გვეუბნებიან, რომ აბეცედე რომბიაო, ეს არის რომბი, და დაამტკიცეთ, რომ აბეცედეს ფართობი არის 1 მეორედი AC-ჯერ BD. AC და BD დიაგონალებია და ესე იგი თურმე დიაგონალების ნამრავლის ნახევარი იქნება ამ რომბის ფართობი. მოგონ თუ დაამტკიცეთ, რომ ეგრე. ახლა რომბზე ვიცით ბევრი რაღაც. თან რომბი პარალელოგრამია, პარალელოგრამზე ხომ გვახსოვს, რომ ძალიან ბევრი რაღაც ვიცით. რომბზე უბრალოდ დამატებითი ინფორმაციები გვაქვს. და მოდი ჯერ ეგ ყველაფერი გავიხსენოთ. მაგალითად ის, რომ რომში ყველა გვერდი არის ერთმანეთის ტოლი. ასე რომ აი ეს გვერდები ერთმანეთის ტოლია. ასევე ის, რომ დიაგონალები ერთმანეთს ზუსტად შუაზე ყოფენ. ზუსტად თანაბრად ყოფენ ორ ნაწილად. ასე რომ ეს გვერდი იქნება აი ამ გვერდის ტოლი. მოდი სახელი დავარქვათ აი ამ წერტილსაც რაღაც. თქვათ მოდი იგივე ფერს შევსავამ პრინციპში. თქვათ ეს წერტილი იყოს O წერტილი. და ასევე ვიცით, რომ აი ეს A20 ტოლი იქნება CO-ს. CO სტოლი იქნება. ახლა მოდი ესეთი ტაქტიკა შევიმუშავოთ ჩვენ. თუ ვაჩვენეთ, რომ ACD სამკუთხედი და CAB სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი, ანუ ორი ტოლი სამკუთხედისგან შედგება ეს რომბი, მაშინ შეგვიძლია დავთვალოთ ნახევარი ფართობი ამ რომბის ერთი სამკუთხედით. და შემდეგ გავამრავლოთ ორზე. გამოვიყენებთ ორივე დიაგონალს, იმიტომ რომ ერთი დიაგონალი იქნება ფუძე, მეორე დიაგონალი იქნება მეორე დიაგონალის ნახევარი იქნება სიმაღლე. ორზე რომ გამოვრავლებ, თლიანი დიაგონალი გამოგვივი. ესე იგი, საკმარისია ვაჩვენოთ, რომ ეს ორი სამკუთხედი ერთმანეთის ტოლია. იგივე ABC და ADC. რომ მორჩა გათავდა მანდენო პირდაპირ გადავალთ ფართობის პოვნაზე. ახლა ნახოთ ესეთ რაღაც. სამკუთხედი ABC განვიხილოთ და სამკუთხედი ADC. ვიცით, რომ AD და DC ერთმანეთის ტოლია, AB და BC ერთმანეთის ტოლია და 4-ვე ერთმანეთის ტოლია რეალურად. ანუ უკვე ამ ორ სამკუთხედში 2-2 გვერდი ერთმანეთის ტოლია. და ამ დროს მესამე გვერდს 2-ვე სამკუთხედი იზიარებს. AC 2-ვე სამკუთხედს ეკუთვნის. ესე იგი, ავტომატურად პირდაპირ გამოგვდის, რომ სამკუთხედი და მოდი ერთხელ და სამუდამოდ შევარჩიოთ ამჯერაც ADC იყოს 1 და ABC იყოს მეორე. სამკუთხედი ADC ტოლი არის სამკუთხედი ABC-ს. და ამის მიზეზი არის გვერდი ტოლობის ნიშანი. ესე იგი, ვიცით, რომ ესენი ტოლია. მაშინ მე შემიძლია დავწერო ესეთი რაღაც. მე შემიძლია ვთქვა, რომ S A B C D რომბის არის იგივე რაც S A D C C + S A B C C. ანუ ორი სამკუთხედის ფართობების ჯამი არის აი ამ რომბის ფართობი. ან ბარემ რომ დავწეროთ ცოტა უფრო მარტივად, 2-ჯერ S A B CC, იმიტომ რომ ABC და ADC ერთმანეთის ტოლის სამკუთხედებია და ბარემ 2-ჯერ 1-1 სამკუთხედის ფართობით გამოვსახოთ. ახლა ABC სამკუთხედის ფართობი როგორ უნდა დავთვალო? ABC-ს, ანუ აი ამ სამკუთხედის ფართობი რომ დავთვალო, მისი სიმაღლე, რომელიც BO არის, უნდა გავამრავლო მის ფუძეზე და მისი ფუძე არის AC. ესე იგი, გამოდის რომ AC A, B, C, C, არის 1 მეორედი გამრავლებული ფუძეზე გამრავლებული სიმაღლეზე, მოდი დავწეროთ მაინც ფორმალურად, ანუ 1 მეორედი გამრავლებული ფუძის როლში გვაქვს AC, AC და სიმაღლის როლში გვაქვს BO. მაგრამ იმასაც დაუკვირდეთ, რომ BO არის BD დიაგონალის ნახევარი. ამიტომ მოდი გადავწეროთ ეგ როგორც 1 მეორედი გამრავლოთ AC-ზე და გამრავლოთ BD დიაგონალის ნახევარზე. ანუ 1/2-ჯერ BD-ზე. ესე იგი, ცოტა შემოკლებულად რომ დავწერო, ABC-ს ფართობი არის 1/4 გამომრავლოთ AC-ზე, გამომრავლოთ BD-ზე. და ახლა თუ გამოვიყენებთ აი ამ ინფორმაციას და აი ამ ინფორმაციას, კერძოდ იმას, რომ რომბის ფართობი 2-ჯერ ABC-ს ფართობი და ABC-ს ფართობი არის S, მაშინ შეგვიძლია საბოლოოდ დავწეროთ, რომ S A, B, C, D რომბის არის 2 გამრავლებული აი ამ გამოსახულებაზე, რაც არის 1/4 გამრავლოთ AC-ზე და გამრავლოთ BD-ზე, რაც გამოდის 1/2 გამრავლოთ AC-ზე და გამრავლოთ BD-ზე, რაც მართლაც ზუსტად ზემოთ მქონდა დასამტკიცებლად მოცემული. ესე იგი, ძალიან საინტერესო თვისება დავადგინეთ რომბის, რომ თურმე რომბის ფართობი არის მისი დიაგონალების ნამრავლის ნახევარი.